მოიაზრებს თუ არა ივანიშვილი ალასანიას საპრეზიდენტო კანდიდატად დღეს ქართული ოცნების ლიდერს. ეს კითხვაც დაუსვეს ბიძინა ივანიშვილმა ჟურნალისტს. კონკრეტული პასუხი არ გასცა, თუმცა მან თავისუფალი დემოკრატების ლიდერის დამსახურებებზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. თქვა, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ალასანიას მაღალი რანგის თანამდებობაზე განიხილავს. ძალიან პრინციპული და საინტერესო პიროვნებაა თვითონ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით გამიმეორებდი იმას, რომ ირაკლი ალასანია შეიძლება ვიხილოთ. თუგნებავთ მომავალში ნებისმიერ უმაღლეს პოსტზე საქართველოს მართვის, მაგრამ ეხლა დღეს ესე არ ნაწილდება და დღეს არ ვაცხადებთ ჩვენ იმის ად იქნება და როგორ იქნება, მაგრამ ის ფაქტი, რომ მას აქვს პოტენცია და მას აქვს შესაძლებლობა ამის, ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ესევე ალბათ თქვენთვისაც საინტერესოა და საქართველოს მოსახლეს. რაც მეტი გვეყოლება ჩვენ არჩევანი, ასარჩევი, რაც მეტი იქნება ესეთი გამოცდილი პოლიტიკოსი, მით უფრო ეფექტურ მართველობას მოახერხებთ მომავალში.